მართლმადიდებელი ეკლესია არის სამოციქულო, ვინაიდან იგი ინარჩუნებს მოციქულთაგან ნაკადაგებ ჭეშმარიტ სარწმუნოებას და ატარებს სამოციქულო ხელდასხმის მადლს. ჩვენს დღევანდელ სიუჟეტში სამღვდლო იერარქიის შესახებ მოგითხრობთ. უპირველესად უნდა ითქვას, რომ ეკლესია განარჩევს თეთრ და შავ სამღვდელოებას. სამღვდელოება მართლმადიდებელ ეკლესიაში იყოფა ორ ნაწილად, ეგრეთ წოდებულ თეთრ და შავ სამღვდელოებად. თეთრი სამღვდელოებას არიან ის სასულიერო პირები, რომლებსაც ყავთ ოჯახი, მეუღლე, ყავთ შვილები და ასე შემდეგ. ანუ სრულფასოვან საოჯახო ცხოვრებასაც ეწევიან იმას მიმართ, რომ არიან სასულიერო პირები. თეთრი სამღვდელოების წარმომადგენლები შეიძლება იყვნენ მხოლოდ დიაკვნები ან მღვდლები. რაც შეეხება შავი სამღვდელოების წარმომადგენლებს, ეს გულისხმობს იმას, რომ სანამ გახდებოდნენ ისინი უშუალოდ სასულიერო პირები, იმათ მიიღეს ბერის ხარისხი, ანუ აღიკვეცნენ ბერად. საეკლესიო იერარქიაში სულ სამი საფეხურია. პირველი საფეხური, ეს არის დიაკვნების საფეხური. მეორე საფეხური არის მღვდლობის და მესამე ეპისკოპოსის საეკლესიო ხარისხი. იმისთვის, რომ ადამიანი გახდეს სასულიერო პირი, აუცილებელია, რომ ქვემოდან დაეწყოს, არ შეიძლება ადამიანის კურთხო პირდაპირ მღვდლათან, პირდაპირ მითუმეტეს ეპისკოპოსად. აუცილებელია, რომ ადამიანი გაიღოს სამივე სასულიერო ხარისხი. იმისთვის, რომ ადამიანი გახდეს დიაკონი და მიიღოს დიაკონის ხელდასხმა, კურთხევა, ამისთვის არის აუცილებელი, რომ ქონდეს რამოდენიმე წინაპირობა. ადამიანი უნდა გამოირჩეოდეს თავისი ზნეობრივ რელიგიური ცხოვრებით, მისი ოჯახური ცხოვრება უნდა იყოს ასევე სამაგალითო, უნდა იყოს ყავდეს ოჯახი, თუ თქვა სამრევლო ეკლესიაში მსახურებას აპირებს. გარკვეული სულიერ გამოცდილება უნდა ქონდეს. ხალხთან ურთიერთობის მას არ უნდა ქონდეს არანაირი რაღაცა, თქვა ცუდი რეპუტაცია საზოგადოებაში. ეს არის დაახლოებით ის რამოდენიმე აუცილებელი, თქვა წინაპირობა იმისთვის, რომ ადამიანი მიიღოს დიაკვნის ხარისხი. ჯულის კანონის მიხედვით დიაკვნად კურთხევისას პიროვნება უნდა იყოს 25 წლის, მღვდლად კურთხევისას 30 წლის, ხოლო ეპისკოპოსად კურთხევისას არანაკლებ 35 წლისა. რაც შეეხება უკვე ეპისკოპოსის ხარის, თვითონ ჯულის კანონის მიხედვით კანდიდატს ეძებს პატრიარქი, მაგრამ დამტკიცება ამ კანდიდატისა ხდება უკვე წმინდა სინოდის ხდომაზე. ანუ გამორჩევა არ ხდება ინდივიდუალურად, მხოლოდ და მხოლოდ ერთი პიროვნების მიერ, ანუ თქვა ამ შემთხვევაში პატრიარქის მიერ. პატრიარქი ეძებს შესაბამის კანდიდატურას და მას წარადგენს წმინდა სინოდის წინაშე და წმინდა სინოდი უკვე ანამტკიცებს ან უარყოფს შესაბამის კანდიდატურას და ხელდასმა კურთხევა ხდება, ну, სასურველია ყველა წმინდა სინოდის ყველა წევრის მიერ, მაგრამ მინიმუმ აუცილებელია სამი ეპისკოპოსის მონაწილეობა ეპისკოპოსის კურთხევის დროს. თეთრი სამღვდელოების წარმომადგენელმა დაჯილდოების შემთხვევაში შეიძლება მიიღოს დეკანოზის წოდება და მიტრის ტარების უფლება. შავი სამღვდელოების წარმომადგენელმა იღუმენისა და არქიმანდრიტის წოდება, ეპისკოპოსმა მთავარეპისკოპოსისა და მიტროპოლიტის წოდება. პატრიარქიც ეპისკოპოსია, თავი ეპისკოპოსთან.